მემედაბაში დის გამზირზე მდებარე ამ სახლში დღეს მთავრობის დაცვის თანამშრომლები ცხოვრობენ. მე-19 საუკუნის მიწურულს კი ამ ქუჩაზე სახლი ვაჭარმა ნიკოლოს საბაშვილმა ააშენა და იქ მეუღლესთან ერთად დასახლდა. ბოლშევიკების გამოჩენის შემდეგ ყველაზე გავლენიან ბიზნესმენს ქონება ჩამოართვეს, მათ შორის მიწები და სახლები. საბაშვილი საკუთარი ბინიდან გამოასახლეს და საცხოვრებლად მისივე მსახურების ბინაში გაამწესეს. ოთახში, სადაც ერთ-ერთი ვერსიით საბაშვილი გარდაიცვალა, დღეს მხატვარ კაკო ძენელაძის სახელოსნოა. მხატვარმა ეს ოთახი 1982 წელს შეიწყიდა. კაკო ძენელაძის სახელოსნოში დღემდე ინახება ნივთი, რომელიც სავარაუდოდ ნიკოლოს საბაშვილის საკუთრება იყო. სავიზიტო ბარათია საბაევის საბაშვილის სახლი. ნიკოლოს საბაშვილი, რომელიც იყო ამ კავკასიის გეოგრაფიულ სივრცეში, ესე ვთქვათ, ბიზნესმენი თავის დროზე და უშვებდა, ჰქონდა მანუფაქტურა სამშენებლო მასალების. აქ შედიოდა ლითონის კონსტრუქციები, რელსი ეგრეთ წოდებული, ცხენის ყაზმულობა და ასე შემდეგ, უამრავ ლურსმნები, ჩაქუჩები, ნამგალი და ესე ვთქვათ. და სხვა შორის ამ სახლის მშენებლობის დროს თავისი მანუფაქტურის ნივთები აქვს გამოყენებული. თუ არ ვცდები 1934-36 წლებში, ეხლა ზუსტად არ მახსოვს, როცა გარდაიცვალა, აი ამ სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ამ სარდაფიდან, ამ სხვენიდან ძლივს მოაბრუნეს საბაევის კუბო და ჩაიტანეს ამ ხეულ კიბეზე. ბათუმელი ბიძინა აფხაზავა მე-19 საუკუნის ფოტოებს და სავიზიტო ბარათებს უკვე 50 წელზე მეტია აგროვებს. მის კოლექციაში ინახება საარქივო მასალები, რომელიც ადასტურებს, რომ ბათუმელ ვაჭარ ნიკოლოს საბაშვილს სტალინის ქუჩაზე ჯერ ორსართულიანი სახლი აუშენებია, მოგვიანებით კი სახლის გუმბათი ერთი სართულით გაუზრდია. აფხაზავას კოლექციაში შემონახულია ნიკოლოს საბაშვილის, იგივე საბაევის სავიზიტო ბარათები, მეუღლის ფოტოსურათი, რომელიც მან თბილისში იყიდა. საკითხული მას კიდევ რომ ფეფრონეს უყვარდაო ჩიხტაკობით და ქართული სამოსელით სიარული. სამწუხაროდ მისი ბატონ ნიკოლოზის სურათი მე არ გამაჩნია, მაგრამ მაქვს მისი კიდე სავიზიტო ბარათი, ესეც მისი სავიზიტო ბარათია რუსულ ენაზე, მაქვს ქართული სავიზიტო ბარათიც. და ცნობილი კაცი ყველაფრით იყო, იმიტომ რომ ახლა იქ სადაც ქამაისი ქარვასლა იყო, გვერდზე იყო სტამბა, სტამბაც მას ეკუთვნოდა. ნათლად ჩანს ორსართულიანი იყო და შემდეგ გადაკეთდა სამსართულად, პირდაპირ აიწია ერთი სართულის ზევით. ნიკოლოს საბაშვილი ქალაქის თვითმართველობის წევრიც იყო. იგი ბათუმში კათოლიკური ეკლესიის მშენებლობას დაეხმარა. ბიძინა აფხაზავა ფიქრობს, რომ ბათუმში მთავრობის თავმჯდომარის რეზიდენციის გვერდით მდებარე კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მატარებელ მე-19 საუკუნის სახლში, სადაც ადრე საბაევი ცხოვრობდა, მერიკის სხვადასხვა სახელმწიფო უწყება მუშაობდა, მათ შორის პროკურატურა, უმჯობესია მუზეუმი ან ბიბლიოთეკა მოეწყოს. უნიკალური სახლი, რომელსაც ჰქონდა სავიზიტო ბარათის მნიშვნელობა, ქალაქის სახე იყო, დაგმენგრა. Ну, Белвио და ორიენტალი ავიღოთ თუ გინდა ავიღოთ კარგი სახლები, ძალიან ბევრი სახლი განადგურდა. ეს სახლიც არის უნიკალური შენობა. გვერდით რო ახლა ეს რა ქვია, ბანკის შენობა ყოფილი. ჩემ თვალში ის სახლი განადგურებული. იმიტომ ისე დაამახინჯეს სახლი, რომ ის უკვე ბათუმი არა. მე ვერ გევიგერა ქალაქი. მაგ სახლში უნდა იყოს ისეთი დაწესებულება, საჯარო. Ну, კარგი იქნება თუ ან მუზეუმი იყოს, ბიბლიოთეკა იყოს, ისეთი რომ ხალხი მივა და ნახავს. ზოგიერთი წყაროს ცნობით ნიკოლოს საბაშვილი მახარაძიდან ჩამოვიდა და ბათუმში დასახლდა. უცნობია მისი და მისი მეუღლის საფლავი.